Naționalul Mădrăvit Regimis Ganganshoe, Vitahloci Hevši, Patim Rebis, Mimar Tarasatan, Domov, Krobis, Sistemul, Practica, Ardastur, Deba, Masa Europei, Sapčos, Samebis, Prevenționist Comitet, Izdasuk, Nașiuk, Itholopt. Tapureba Sakartvelos, Sajela Sulebis, Othdaza Sebuleba, Šičadarda, Tumca Kuleva, Šisaubaria, Cihevši, Araformal, Martelo, Baza, Imavis, Ambub, Sahal, Hudan, Cerit. Pakci Ustecii, Sam Ministro, Uarkops, Europoli Comitet, Angaris, Specialul, Samușau, Čgupis, Salups. Საქართველოს ციხეებში თანამშრომლების მხრიდან პატიმრების მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტები არ დასტურდება, რასაც წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის მიერ გამოქვეყნებული ანგარიში ადასტურებს. ანგარიში ვკითხულობთ, რომ დელეგაციას მსგავსი ბრალდებების შესახებ ინფორმაცია არ აქვს და თანამშრომლებსა და პატიმრებს შორის ურთიერთობა დადებითი და მშვიდია. Ანგარიში ერთ-ერთ პრობლემად ციხეებში არაფორმალური მმართველობის ნიშნები დასახელდა. Იუსტიციის სამინისტროში ფაქტს უარყოფენ, ამბობენ, რომ მსგავსი შემთხვევების პრევენციისთვის პენიტენციურ დაწესებულებას ეფექტიანი მექანიზმები აქვს. Ეს არის ევროპოლისა, რა თქმა უნდა, გადაყვანის მექანიზმი პატიმრის, ეს არის პატიმართა რისკის ინდივიდუალური შეფასება და ასე შემდეგ. Უკვე დაწყებულია და აქტიურ ფაზაში შევიდა ახალ პატიმრობის კოდექსზე მუშაობის პროცესი. Ციხეებში არაფორმალური მმართველობის ნიშნებზე საუბრობს სახალხო დამცველიც. ნინო ლომჯარიას ინფორმაციით, პრობლემა ძირითადად ნახევრად ღია ტიპის დაწესებულებებში იკვეთება. 500-600 პატიმარი ერთ სივრცეში ირება, სადაც არასაკმარისია ციხის ადმინისტრაციის რესურსი. ეს რაც ბუნებრივია, ვერ უზრუნველყოფს იქ ციხეში ციხის ადმინისტრაციის მხრიდან სიტუაციაზე რეალურ კონტროლს. Არ არსებობს საკმარისი და სათანადო სარეაბილიტაციო ღონისძიებები თუ აქტივობები, რაც პატიმრებს მისცემდა საშუალებას, რომ ჩაერთონ სხვა აქტივობებში და ისინი ისე ვიძულებულები არიან, რომ აი ამ კრიმინალური სუბკულტურის წევრები და წევრები გახდნენ. Ქვეყნის პირველი კანონმდებლისთვის ხსენებული ანგარიში მორიგი დასტურია იმისა, რომ ციხეებში სისტემური პრობლემები აღმოფხვრილია. Შალვა პაპუაშვილმა ანგარიშის საჯარო განხილვისას რეკომენდაციების შესრულების პროცესში პარლამენტის საზედამხედველო ინსტრუმენტების გამოყენების მნიშვნელობაზე ისაუბრა. Parlamentul გეგმავს, რომ ამ კუთხით შესაბამისი ცვლილებების საჭიროების მიხედვით განახორციელოს იმ კუთხეში, რომ უფრო ეფექტიანად განახორციელოს თავისი საზედამხედველო ფუნქციები, მათ შორის ომბუდსმენის დახმარებით თუ ომბუდსმენთან თანამშრომლობით. Წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის რეკომენდაციების შესწავლის მიზნით პარლამენტში უკვე შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომლის წევრები დეპუტატებთან ერთად პენიტენციური სამსახურის ომბუდსმენის და სახელმწიფო დაწესებულებების წარმომადგენლები იქნებიან. Გაანალიზებს აქ არსებულ მიგნებებს, რეკომენდაციებს და ამის მიხედვით დაიგეგმება უკვე შემდგომი ნაბიჯების გადადგმა. Სხვადასხვა მიმართულებები არ დაწყებული, არ ვიცი, ჯანდაცვის საკითხებიდან დამთავრებული, მათ შორის პატიმართა უფლებების საკანონმდებლო დონეზე ახლებურად მოწესრიგება. Პენიტენციური სისტემის რეფორმა გრძელდება. იუსტიციის სამინისტროს 10-წლიანი გეგმის ფარგლებში გათვალისწინებულია წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის რეკომენდაციებიც. Წლის ბოლომდე გაიხსნება პენიტენციური დაწესებულება დაბალაითურში, რომელიც 7-ამდე პატიმრისთვისაა გათვალისწინებული. Დაწყებულია პენიტენციური სამსახურის თანამშრომელთა რიცხვის გაზრდის პროცესიც.